23 წელს 100,000 ლარზე მეტი ხელფასი თითქმის 23,000-მა პირმა მიიღო. შემოსავლების სამსახურის სტატისტიკის თანახმად 19 თებერვლის მონაცემებით გასულ წელს 100,000 ლარი და მეტი ხელფასი სახით 22,996 დასაქმებულს ჩაერიცხა. 2022 წელთან შედარებით ყველაზე მაღალანაზღაურებადი პირების რაოდენობა 5,290-ით არის. გაზრდილი 2022 წელს 100,000 ლარი და მეტი ხელფასი 17,706-მა დასაქმებულმა მიიღო. 100,000 ლარზე მეტი შემოსავლის მქონე პირები წლების მიხედვით ასე ნაწილდება. 2020 წელს ეს რიცხვი იყო 10,211, 2021-ში 13,384, 22-ში როგორც აღნიშნე 17,700-ზე მეტი და გასულ წელს თითქმის 23,000-მდე ადამიანს ჩაერიცხა ეს ანაზღაურება. აღსანიშნავია, რომ 100,000 ლარზე ნაკლები ხელფასი 2023 წელს 4,744-მა პირმა მიიღო, 1,200 ლარი 2,400 ლარის დიაპაზონში, ხელფასი 2023 წელს 75,364 პირს ჩაერიცხა. 2,400 ლარი 3,600 ლარის დიაპაზონში კი ხელფასი გაიცა 75,575 დასაქმებულისთვის. აქვე გუშინ საგზდეთმა სამუშაო ძალის მაჩვენებლების შესახებაც გამოაქვეყნა მონაცემები, რომელიც გასული წლის მეოთხე კვარტალს ასახავს. დოკუმენტის მიხედვით უმუშევრობის დონე წინ წლის შესაბამის პერიოდთან შედარებით 0.7 პროცენტული პუნქტით შემცირდა და 15.3% შეადგინა, რაც 2019 წლიდან მოყოლებული კვარტალურად ყველაზე დაბალი მაჩვენებელია. სავარაუდოა, რომ იგივე ტენდენცია იქნება წლიურჭრილშიც და 2023 წლის მონაცემებით უმუშევრობის დონე დაახლოებით 16.5% ფარგლებში დაფიქსირდება, რაც ასევე 2010 წლიდან მოყოლებული ყველაზე დაბალი მაჩვენებელია. 2023 წლის მეოთხე კვარტალში წინა წლის შესაბამის პერიოდთან შედარებით დაქირავებულთა რიცხოვნობა გაიზარდა 74,300 კაცით, ჯამში 8.4% და 958,000 ადამიანს აღემატება, ხოლო თვითდასაქმებულთა რიცხვი 6,600-ით შემცირდა და 413,800-ით განისაზღვრა. ამავე პერიოდში უმუშევართა რაოდენობა 0.4% 249,000-მდეა შემცირებული. გასული წლის მეოთხე კვარტალში სამუშაო ძალის მონაწილეობის დონე წინა წლის შესაბამის პერიოდთან შედარებით 1.7 პუნქტით გაიზარდა და 94,3% აღწევს, ხოლო დასაქმების დონე გაზრდილია 1.8 პუნქტით და 46% შეადგენს. ქალაქის ტიპის დასახლებებში სამუშაო ძალის მონაწილეობის დონე გაზრდილია 1.9 პუნქტით, სოფლის ტიპის დასახლებებში 1.2 პუნქტით, ხოლო დასაქმების დონე ქალაქის ტიპის დასახლებებში გაზრდილია 1.7 პუნქტით, სოფლის ტიპის დასახლებებში 1.8 პუნქტით და შესაბამისად 47.5% და 43.9% შეადგენს. უმუშევრობის დონე ტრადიციულად მაღალია კაცებში. 2023 წლის მეოთხე კვარტალში წინა წლის შესაბამის პერიოდთან შედარებით აღნიშნული მაჩვენებელი ქალებში შემცირებულია 0.3 პუნქტით, ხოლო კაცებში 1% პუნქტით და შესაბამისად 13.5% და 16.8% შეადგენს. ამასთან სამუშაო ძალის მონაწილეობის დონე ქალებთან შედარებით მაღალია მამაკაცებში. რის ხარჯზე მცირდება უმუშევრობა? დეტალებზე სასაუბროთ ირაკლი მაკალათია, ეკონომიკის დოქტორი, გვერდდება პირდაპირ ეთერში. დილობშვიდობისა ირაკლი, მადლობა თქვენი დროისთვის. რა არის რეალურად ბოლო პერიოდის განმავლობაში უმუშევრობის დონის შემცირება? ერთის მხრივ ეკონომიკურ ზრდასთან ერთად კიდევ რა ტიპის გავლენები თიხსნება ეს ყველაფერი? იგივე სოციალური დასაქმების პროგრამა და ასე შემდეგ. კეთილი, მოგესალმებით, მადლობას გიხდით მოწვევისთვის. სანამ უშუალოდ ანალიზზე გადავდოთ, ერთი ფაქტი აუცილებლად უნდა ვთქვათ, რომ უმუშევრობის მაჩვენებლების შრომის ბაზრის კვლევა, რაც საგსტატი აქვეყნებს, ეს არის შერჩევითი დაკვირვების შედეგად მიღებული მონაცემები 2019 წლიდან 6400 შინამეურნეობას გამოიკვლევენ და მიღებულ შედეგებს გაავრცელებენ მე მთლიან ერთობლიობაზე. ანუ ეს გვაქვს შერჩევითი დაკვირვება და არა მთლიანი პოპულაციის შესაბამისად ის მონაცემები, რაც გვაქვს პროცენტული მაჩვენებლით თუ განსაკუთრებით აბსოლუტური მაჩვენებლებში ასობით ადამიანებს, როცა საუბრობთ დასაქმების თუ უმუშევრობის, აქ გვაქვს თავისი სტატისტიკური ცდომილება, იმიტომ რომ ეს შერჩევითი დაკვირვების შედეგად მიღებული მონაცემებია. ამიტომ ესეთი მაჩვენებლები ერთ-ერთში არ უნდა გავიგოთ, რომ ზუსტად ამდენი მაჩვენებელია, იმიტომ რომ მას თავისი სტატისტიკური ცდომილება აქვს, ნუ პლუს მინუსის ჩათვლით. ესაა სწორია დათვლა. ხო, ანუ სწორია ეს მეთოდოლოგია, შრომის საერთაშორისო ორგანიზაციის მეთოდოლოგია. ხო, სწორი, ხო, იმ მეთოდოლოგიას
მიყვება რაც ასე თქვა ამათ ჩვენი მოფიქრებული არა ეს რომ საერთაშორისო ორგანიზაციის მოფიქრებულია და მოკლედ მაგ მეთოდოლოგიას მიყვებით უბრალოდ უნდა თქვა რომ როცა აბსოლუტურ მაჩვენებელზე საუბრობთ და თქვა რაღაც 6000 ადამიანით გაიზარდა თუ შემცირდა უმუშევრობა ეს უბრალოდ 6000 არ გულისხმობს თავისით დომილებები აქვს ეს რომ თავიდან ასე თქვა დავაკონკრეტოთ ეხლა რაც შეეხება მაჩვენებლებს ნუ პოზიტიური მაჩვენებლები გქონდათ ყველა მიმართულებით უმუშევრობა მცირდება დასაქმება იზრდება ეკონომიკური აქტივობაც იზრდება იზრდება 15 წელს და უფროსი ასაკის მოსახლეობის რაოდენობა ეხლა რაც შეეხება უმუშევრობის კლებას 2023 წელს მოკლედ 0.9% გვაქვს შემცირებული 16.4% არის უმუშევრობის მაჩვენებელი გამოწეული არის უმუშევრობის შემცირება ძირითადად არაეკონომიკურად აქტიური მოსახლეობის გადმოსვლით ეკონომიკურად აქტიურში ანუ შრომის ბაზარზე გადმოვიდა გააქტიურდა ეს ადამიანები ამაზე მოწმობს ის მონაცემებიც რომ აი უმუშევრობა ათასებში თუ გადავიყვანთ 6000-ით შემცირდა და დასაქმება გაიზარდა 51000-დან. მხოლოდ 6000-ით არის შემცირებული დასაქმებულთა რაოდენობა და შესაბამისად ეს გაზდა გამოწვეულია იმით რომ ეკონომიკურად არააქტიური ადამიანები გადმოვიდნენ შრომის ბაზარზე და გააქტიურდნენ. ეს გააქტიურება ძირითადად განპირობებულია სოციალურ დაუცველი პირების დასაქმების პროგრამით, რაც ასე თქვა თარუბამ დაანონსა და ამ ადამიანებს ასე თქვა ამ პროგრამაში არიან ჩართულები და მეორე ფაქტორი ეკონომიკურ პროცესებს უკავშირდება ეს ეკონომიკური მაჩვენებლის და ყველა ქვეყანაში ხდება ჩვენთანაც ხდება მცირე ზრდით მაგრამ გვაქვს იმიტომ რომ იგივე აფრიკის ქვეყნებშიც ბურკინა-ფასოს ეკონომიკაც კი იზრდება ჩვენიც იზრდება შესაბამისად იმ მასშტაბებით არა რა მასშტაბებითაც ჩვენ გვინდა და რაც ასე ვთქვათ რაღაც დასავლეთის ეკონომიკებს ასე ვთქვათ იქ გვაქვს ესეთი მაჩვენებლები მაგრამ მცირე მასშტაბებით აქაც იზრდება შესაბამისად ეს ფაქტორები მოქმედებს იმაზე რომ გამოიწვია ამან უმუშევრობის ასე ვთქვათ შემცირება ის რომ წინა პერიოდებში წინა წლებში ქონდა ის რომ ეკონომიკურად აქტიური ადამიანების რაოდენობა მცირდებოდა და ეს იყო მიზეზი უმუშევრობის დონის შემცირებით ამიზე ამ ასე ვთქვათ ფაქტორმა თავისი საქმე ასე ვთქვათ გააკეთა ადამიანები ძირითადად წავდნენ ეკონომიკურად აქტიური ადამიანები წავდნენ ქვეყნიდან და ეს ადამიანები წასული ადამიანები ბრჭყალებში საფრთხეს არ უქმნიან ამ სტატისტიკის გაუარესებას იმიტომ რომ ისინი უმუშევრობად ვეღარ ჩაჭვებენ ქვეყნიდან არიან გასულები შესაბამისად ესეთი სოციალური პროექტები რასაც ვთქვათ თავრობა ატარებს და მე რაც მეტი დასაქმებული ადამიანი ეყოლება შესაბამისად ეს აისახება მე როგორ დასაქმების დონის და ამ ტიპის პროგრამებს სადაც საუბრობდით რეკლამაზეც რომ ძალიან მინიმალურია ანაზღაურება და ვერ შეიძლება ეს ვერ შეითვალოს თქვა რაღაცა კონკრეტული ანაზღაურების უმუშევრობის პრობლემის მოგვარებად ხო ნუ ჩერთია როცა საუბრობთ რომ დასაქმების დონე როგორ იზრდება და მეორე არის ანაზღაურება როგორ არის ახო თავარი არის შემოსავალი რა შემოსავალი გაქვს რა ეკონომიკური კეთილდღეობა გაქვს და რა ეკონომიკური დოვლაც ქმნი ამის საპირწონედ უნდა შევადაროთ ეს დასაქმების დონის და არა ის რომ უბრალოდ დასაქმებულთა რაოდენობა იზრდება და ამ შემთხვევაში ესეთი პროგრამა ეს პროგრამა რაც მოქმედებს 300 ლარამდე ხელფასს ასე თქვა გულისხმობს და თავრობის განცხადებები რაც იყო 207000 ასე თქვა მოქალაქეა ჩართული მათი ოჯახები და მეორე პასუხისგებლობა ეკისრება იმას რომ ეს ადამიანები რომლებიც 300 ლარამდე ხელფასს იღებენ ესენი არიან მეორე ასე თქვა ოჯახის წარმომადგენლები და ეს თანხა უნდა გადანაწილდეს მათ ოჯახებზე ნუ ცხადია ძალიან დაბალი ხელფასი ერთი რომ ისინი ეკონომიკურ აქტივობაში არ მონაწილებენ ეკონომიკური დოვლათის შექმნაში იმიტომ რომ ძირითადად სახელმწიფო სერვისებში არიან და სტრუქტურებში დასაქმებულები ეგერთი მეორე ეს ანაზღაურება არ არის ანაზღაურება ესაც უბრალოდ სოციალური შემწეობა რომელიც გაფორმდა დასაქმების სახით მეტი არაფერი და მე წორია მის დანახარჯები რაც სახელმწიფო წევს ბევრჯერ გვისაუბრია რომ სწორი იქნებოდა ალბათ ბიზნესთან მათი ჩართულობა და რეალური დასაქმების შესაძლებლობა თუმცა დანახარჯები და ეფექტი რასაც ვიღებთ გარდა იმისა რომ სტატისტიკა შეიძლება უმჯობესდებოდეს რა გვაქვს ხო, ეს არის ის რომ თავრობის ეკონომიკური პოლიტიკა მიმართულია იქითკენ, ეს სისტემა მიმართულია იქითკენ, რომ ადამიანები იყვნენ სიღარიბეში და ამ სიღარიბიდან ამოსვლის და ადამიანების გამდიდრების საშუალება არ მიეცეს. და რაც უფრო მეტი ადამიანი ეყოლება თავის შემწებაზე დამოკიდებული, მით უფრო ასე ვთქვათ, ამ პოლიტიკას ასე ვთქვათ, მისდევს თავრობა და ეს ასათკურელია, მცდარია იმ პირობებში, როცა გვისაუბრია კიდევაც თუნდაც ამ ეთერში თქვენთანაც გვისაუბრია ის რომ
ასეთ შემოწმებებს გასცემს, ასე ვთქვათ, 300 ლარამდე შემოწმებებს დასაქმების სახით გასცემს თავრობა იმ პირობებში, როცა ეკონომიკური აქტივობა აქვს გაჩერებული, მთლიანი ეკონომიკური აქტივობისთვის დაახლოებით 70-80% უბრალოდ გაჩერებული აქვს, არ აქვს ჩართული ეკონომიკაში და რეალურად ჩვენ თუ გვინდა ადამიანების დასაქმება და კეთილდღეობის სამაღლება და მათი ცხოვრების დონე გაიზარდოს, ბიზნესი უნდა ქმნის ამ სამუშაო ადგილებს და არა სახელმწიფო ესეთ სერვისებს. და ამ ბიზნესის განვითარებისთვის და კერძო სექტორის გააქტიურებისთვის აუცილებელია, რომ ეს აქტივები რეალურად იყოს ეკონომიკაში და იმან რეალურად დაასაქმოს ეს ადამიანები, როცა საუბარია რომ 207,000 ადამიანი არის, ასე ვთქვათ, ჩამდგარი რიგში ამას ვთქვათ აქტივობაში, რომ სოციალური შემოწმება მიიღოს, ეს ადამიანები რეალურად გამოთქვამ მზაობას, რომ იყვნენ დასაქმებულები და უბრალოდ თავრობა თავისი პოლიტიკით, მთავრობები ამ პოლიტიკით ატარებენ იმას, რომ ამ ადამიანების სიღარიბიდან ამოყვანას არ ცდილობენ. და ამ ადამიანების სიღარიბიდან ამოყვანის ერთადერთი გზა, ახალი ველოსიპედის მოგონება ამაში არ ჩერდება, არის ის, რომ კერძო სექტორი უნდა განვითარდეს, ეს აქტივები რეალურად ეკონომიკაში უნდა იყოს ჩართული და ადამიანებს უნდა ასაქმდეს, ადამიანები უნდა იყვნენ რაღაც აქტივების მფლობელები, ამ აქტივებიდან თვითონ იღებდნენ შემოსავლებს, თვითონ აკეთებდნენ ბიზნესს. ეს ქმნის მე ეკონომიკას და რეალურ დასაქმების მოწოდებას. რეალურად ბიზნესი ხედავთ, რომ ბოლო წლების განმავლობაში ყველაზე მეტად წუწუნებს იმაზე, რომ კადრებს ვერ შეულობ შესაბამისად ქვეყანაში არ არის არც კვალიფიციური და არც არაკვალიფიციური მუშახელი, ვინ შეიძლება ჩაერთოს შრომის ბაზარში. აი აქ მთავარი პრობლემა არის ეს ეკონომიკური ზრდა და დასაქმების მაჩვენებელი, რაც რეალურად ეკონომიკური ზრდის ამით იხსნება, ეს რამდენად თანხვედრაშია და მიყვება იმ მაჩვენებლებს, რაც განვითარებულ ქვეყნებთან. ხო, ეს ეკონომიკური ზრდა რაც გოქს ერთი წინაც გასუწას ქონდა, ასე ვთქვათ, 2020-ში ორნიშნა ეკონომიკური ზრდა და ესეც მიგრანტების ეფექტით იყო 2-3% გამოწვეული და ორნიშნაზე იმიტომ გავედით და ისევ ერთნიშნა ეკონომიკური ზრდაზე ჩამოვედით იგივე ამ პროგნოზებით. და რეალურად ნელი ტემპით ვითარდება, იმ ტემპით არა, რა ტემპით რეალურად საჭიროა ქვეყნის ეკონომიკური განვითარებისთვის. ჩვენ რო ვსაუბრობთ, რომ ეკონომიკური განვითარება უნდა აისახოს მოსახლეობის ცხოვრების დონეზე, ანუ ეს პირიქით უნდა მოხდეს, რომ ცხოვრების დონე უნდა გაიზარდოს, დასაქმებულთა რაოდენობა უნდა გაიზარდოს, ბიზნესი უნდა გაიზარდოს, შემოსავლები უნდა გაიზარდოს ადამიანებს და ეს შემოსავლების ზრდა და ბიზნესის განვითარება მერე ქმნის რიცხვებში უკვე ეკონომიკურ ზრდას და არა პირიქით ეკონომიკურის და დასაქმებულების ზრდას. და მაჩვენებლებით პირიქით, ასე ვთქვათ, არ გვაქვს, ასე ვთქვათ, პროგრესი. და რეალურად ჩვენ დასაქმებულებს, როცა ვსაუბრობთ, მეორე ნაწილი აუცილებლად უნდა ვახსენოთ, ესაა შემოსავლების ნაწილი და ხელფასების ნაწილი. ამ შემთხვევაში ხელფასების ნაწილს თუ გადავხედავთ, აქ პირიქით, ну, ვერანაირ, ასე ვთქვათ, კრიტიკას ვერ უძლებს ის მაჩვენებლები, რაც რეალურად შრომის ბაზარზე დღეს გვაქვს. ამოწურულია მიგრანტების ეფექტი მიმდინარე წელს ეკონომიკურ ზრდაში, თქვა როგორ უყურებთ? იმ ეფექტით, რა ეფექტიც ჰქონდა და რა ორნიშნა ეკონომიკურ ზრდაც დაგვიდო, იმ ეფექტით ამოწურულია, ცხადია თავისაც ეფექტები ექნება, თუმცა ის დიდი ეფექტი ცხადია წელს, ასე ვთქვათ, ჩაიწერა. ბიზნესი ასევე საუბრობს იმაზე, რომ აქტიურად ხედავთ უკვე უცხოურ მუშახელს სამშენებლო ობიექტებზე და სხვადასხვა ტიპის დაწესებულებებს და იგეგმება ათასობით ადამიანის შემოყვანა, ყოველ შემთხვევაში გაცხადებული ამის შესახებ. ამას რა ტიპის გავლენა შეიძლება ჰქონდეს საქართველოს დასაქმების მაჩვენებელზე და შრომის ბაზრის ტენდენციებზე, როგორ შეიძლება შეიცვალოს ამის გამოსურათი? ხო, არა, უცხოელებს თუ ცხო ქვეყნის მოქალაქებს თუ შემოიყვანა ამით, ასე ვთქვათ, მაჩვენებელი არ მოუვა, ასე ვთქვათ, იგივე მაჩვენებელზე დადგება და რეალურად, ასე ვთქვათ, ქმედით ნაბიჯებს ეს არ გამოიწვევს. უბრალოდ პრობლემა არის ის, რომ ჩვენი ბიზნესი, მოკლედ, შრომის ბაზარი და ბიზნესი ერთმანეთთან არ არის, ასე ვთქვათ, დაახლოებული. ორივე პრობლემა არის. ერთი არის, ასე ვთქვათ, კვალიფიციური მუშახელი და მეორე ეს შრომის ბაზარი. ორივე ერთმანეთთან თანხვედრაში და პირველი, რაც უნდა გაკეთდეს, რეალურად ბიზნესის განვითარება, მეტი ეკონომიკური აქტივობა გვჭირდება და ეს მეტი ეკონომიკური აქტივობა რეალურად აუცილებლად გამოიწვევს, ასე ვთქვათ, ადამიანების კვალიფიკაციის გაზრდასაც, მეტ მოთხოვნილების წაყენებას და მეტ ადამიანის დასაქმებასაც. რეალურად აქეთკენ უნდა წავიდეთ და რაღაც კვალიფიკაცია აუცილებლად აუმაღლოთ ამ ადამიანებს და რაღაც ხელუნა ჩავერიოთ. ბიზნესი მიხედოს ამას, უბრალოდ ბიზნესი უნდა განვითარდეს, კონკურენცია უნდა გაიზარდოს და რეალურად ჩვენ ეს კონკურენციის ფაქტიც დავინახეთ კიდევაც იგივე სავაჭრო ქსელში, ის კიდევ რომ არ ქონდა, ასე ვთქვათ, დაბალიანაზღაურება ქონდა, შედარებით მოუმატეს მაგრამ, ну, მაინც მომატებად რო ჩავთვალოთ, გამოწვეული იყო იმით, რომ კონკურენციის დონე რომ გაიზარდა და ადამიანები არა უარს ამბობდნენ დასაქმებაზე ამ პირობებით, კეთილინება ბიზნესმა და უფრო მეტი, ასე ვთქვათ, ხელფასი მოუმატა. ეს გამოწვეული უნდა იყოს ზუსტად იმით, რომ კონკურენცია უნდა გაიზარდოს, ბიზნესი უნდა გაიზარდოს და მეორე ეს ქმნის უკვე დასაქმების მაჩვენებლებს. და ხელფასებზე დავასრულებ ორი სიტყვით, იმით რომ
იგივე PMCG-ს კვლევ რაც ქონდა დადებული 2% დასაქმებულთა მხოლოდ 2%-ს აქვს 9600 ლარზე მეტი ხელფასი, რაც მიუთითებს იმას, რომ რეალოდ ის ხელფასები არ არის და 17.7%-ია, ვისაც 600 ლარამდე ხელფასი აქვს და დასაქმების დონის დაზე ოცავსაუბროთ, ეს მაჩვენებლებიც ხელფასები უნდა დავაყავოთ მის კუთხეში. მადლობა ირაკლი, თქვენ დროისთვის. ირაკლი მაკალათია, ეკონომიკის დოქტორი, საუბრობ დასაქმე ინდილის პირდაპირ ეთერში.